Ebulis majoritari deputatis Elisa Chapidzis ძვირწერაზე მიმავალი პრემიერ-მინისტრი გზად კურსების თემში მოსახლეობა შეხვდა და ადგილობრივებს გაესაუბრა. ბიძინა ივანიშვილმა ეგრეთ წოდებულ მაღაროს დასახლებაში მოსახლეობის კითხვებს უპასუხა, რომელიც ძირითადად სოციალურ საკითხებსა და დასაქმებასთან დაკავშირებულ პრობლემებს შეეხებოდა. პრემიერმა ადგილობრივებს ეკონომიკური თვალსაზრისით მუნიციპალიტეტში განსახორციელებელი გეგმები გააცნო და იქ შეკრებილებს დახმარებას დაპირდა. Შეხვედრაზე ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგებელი თემურ ჯუბინიძეც იმყოფებოდა. Კარგად იქნება, ყველაფერი ოღონდ დროში მოთმინების მოვიდეთ. ეს რიგს დავამყარე. ეკონომიკას ავაღოთინებ. ეკონომიკას ოღონდ რო უნდა. აბა კარგად იქნება. Როგორც ითქვა თავში რომ წელს დაგვიჭირდება მომავალში უკეთესად იქნება, ეს რეალურია, დაგეგმილია, მთავრობა მუშაობს, რომ ჩვენს მუნიციპალიტეტში დარგეული ცვლილება იქნება ამ ეკონომიკის თვალსაზრისით და სამუშაო ადგილების გაჩენის თვალსაზრისითაც. შეგფერდა რომ დაგეხმარებით ყველაფერზე და ყველაფერს ვუვა, იმედი ექნეთო ჩემიო და დაგეხმარებით ყველაფერზეო. იმედები მოგცა რომ წელს ცოტა შეფერხებულია, მაგრამ გაიცეთ სამომავლოდ უკეთესად იქნება ყველაფერი. Ჩვენ ძირითადად ვხარით ჩვენი რაიმე წარმოება დაწესებულებები რომ აღდგეს ჩვენს რაიონში და ჩაის კულტურა რომ განვითარდეს ისევე თავიდან ამაზე ქონდა ძირითადი საუბარი. თანდათანობით მოხდება ყველაფრის გამარჯვებისა და რა თქმა უნდა ხალხმა მოთმინებით ერთდროულად არაფერი არ გაკეთება და ჩვენ ველოდებით. იმედი გვაქვს. Მოგვიანებით პრემიერის გელათში ჯვრისწერაზე ყოფნის დროს ტაძარში ქუთათელ გაინათელი მიტროპოლიტი მეოფე კალისტრატე მოგზანდა, რომელმაც ბიძინა ივანიშვილს საჩუქრად წიგნი და ხატი გადასცა.